მთავრობამ წამართვა ქონება პული, მთავრობამ წამართვა. მაგრამ ტევეპირეს ვერენ ვერ წამართვა. ამი დავამთავრეთ ლაპარაკი. Ბოდიში გიხდით სასამართლოს თუგენა მოგზანდი და იქ რაც სად გადაწყვეტენ გამოვალ და გეტყვი. როცა დამიძახებენ სასამართლოში მივალ არა პროკურატურა. პროკურატურა მორჩა უკვე შვილი. რამდენად ელოდებით რომ თქვენს მიმართ იქნება აკვეთი ღონისძიება? არ ვიცი მე ყველაფერს ელოდება ადამიანი.